და თორნიკე გორდაძის შესაძლო გამინისტრებაზე საგარეო უწყებაში ჯერ არ საუბრობენ. ცოტა ხნის წინ საგარეო საქმეთა სამინისტროში ორშაბათის ბრიფინგი დასრულდა. უწყებაში ამბობენ, რომ პარლამენტის ხვალინდელ სხდომამდე საკადრო ცვლილების შესახებ წინასწარ საუბარი ნაადრევია. კიდევ რა საკითხებზე გამახვილდა ბრიფინგზე ყურადღება და უფრო კონკრეტულად რა ითქვა გორდაძის შესახებ, ამას უკვე თორნიკე კვერენჩხილაძე გვეტყვის, რომელსაც ახლა სამინისტროდან პირდაპირ ეთერში ჩართავთ. თორნიკე, გისმენთ. ტრადიციულ ბრიფინგზე ნინო კალანდაძემ ჟურნალისტების დასმულ შეკითხვებს უპასუხა. ერთ-ერთი შეკითხვა იყო თორნიკე გორდაძის შესაძლო გამინისტრება, თუმცა ნინო კალანდაძემ აღნიშნა, რომ ვიდრე ახალი პრემიერი არ წარადგენს სამოქმედო გეგმას და ახალი პრემიერი არ წარსდგება პარლამენტის წინაშე, მანამდე ამ ყველაფერზე საუბარი ნაადრევია. კიდევ ერთი საკითხი, რაზეც ნინო კალანდაძემ ტრადიციულ ბრიფინგზე ისაუბრა, ევროპარლამენტის ევროპული საბჭოს პრეზიდენტის ვან რომპეის ვიზიტს ეხება. ის 4 ივლისს ჩამოვა საქართველოში და შეხვედრებს გამართავს უმაღლეს დონეზე, შეხვდება საქართველოს პრეზიდენტს, აგრეთვე პარლამენტის თავმჯდომარეს. როგორც ნინო კალანდაძემ აღნიშნა, მსგავსი ტიპის ევროპული წარმომადგენლები ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოსთვის და თქვენ ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ პირდაპირ ეთერში ნინო კალანდაძის კომენტარი. ყველა ამ საკითხის თაობაზე გაჩენილ კითხვას გაეცემა პასუხი, როდესაც პრემიერ-მინისტრი წარდგება ახალი კაბინეტის შესაბამისი შემადგენლობით და რაც თავარია ახალი პროგრამით, რომელიც წარედგინება ქართულ საზოგადოებას. ვიზიტის ფარგლებში დაგეგმილია ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიასთან შეხვედრა, რომელიც ჩვენთვის ასევე მნიშვნელოვანია, იმდენად რამდენადაც არსებულ ვითარებაში იცით თქვენ, რომ ჩვენ განსაკუთრებულ მნიშვნელობას ვანიჭებთ ამ მისიის საქართველოში არსებობას. კიდევ ერთი საკითხი, რაზეც საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ ყურადღება გაამახვილა, არის რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებული ინფორმაცია, განცხადება, სადაც ნათქვამია, რომ 27 ივნის გალში უნდა გამართულიყო სამხრივი შეხვედრა, თუმცა ეს შეხვედრა ქართული მხარის ინიციატივით ჩაიშალა, განცხადებას ავრცელებს რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო. ნინო კალანდაძის განცხადებით შეხვედრა არა ქართული მხარის ინიციატივით, არამედ ჩაშლის ინიციატორი სწორედ რუსეთი იყო და ხშირად შეხვედრები სწორედ რუსული მხარის ინიციატივით იშლება. ეს იყო ძირითადი საკითხები, რაზეც დღევანდელ ტრადიციულ ბრიფინგზე ნინო კალანდაძემ ყურადღება გაამახვილა. თამთა ის ყო თორნიკე კვერენჩხილაძე საგარეო საქმეთა სამინისტროში ჩატარებული ბრიფინგის დეტალებით.